მოდი ცოტა იმაზე ვისაუბროთ, თუ როგორი უნდა იყოს თქვენი კოდი, რომ მარტივი წასაკითხი იყოს, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ეგეც. მოდი ჯერ გავიაზროთ, რას ნიშნავს საერთოდ, როცა რამეა მარტივი წასაკითხი. ჩვეულებრივი ენა რომ გავითვალისწინოთ, ხო, მაგალითად ენაზე რომ ვისაუბროთ, ცადია რაღაც წესები არსებობს, მაგრამ მაინც მოქნილია ენა და შემიძლია ასეთი წინადადება დავწერო და მიუხედავად იმისა, რომ დაცული დიდა და არ არის არც პუნქტუაცია და არაფერი, რამდენჯერმე თუ წაიკითხე, გაიგებ რა დავწერე. მაგრამ ბევრჯერ გიწევს, ზოგჯერ წაკითხო და ფიქრი გიწევს იმაზე მეტი, ვიდრე საჭიროა, რომ გაიგო რა წერია. ამიტომ წესები თუ დაიცავი და დაწერე ნორმალურად, რასაც წერ, გაცილებით უმარტივებ ადამიანს საქმეს. ხო, იმიტომ რომ მარტივად იგებს შინაარს, ბევრჯერ წაკითხო არ გიწევს, ასე შემდეგ. ეხლა, თუ მე კოდშიც ასე მაქვს საქმე და ისე მიწერია კოდი, რომ ბევრჯერ მჭირდება წავიკითხო, რომ გავიგო რა ხდება, ძალიან ვირთულებ საქმეს. აი, ექსპონენციალურად თუ იცდეგ რას ნიშნავს, თუ არა ძალიან ვირთულებ საქმეს მოკლედ. ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ როგორც ენაში, ასევე კოდშიც და უფრო მეტად ალბათ კოდში, ყველაფერი ეწევს წესიერად. ეხლა მაგალითად ეს პროგრამა ლამაზი მშვენიერი პროგრამა არის და რაღაც საყვარელ რაღაცას ხატავს, მაგრამ რომ შეხედოთ კოდი როგორი არის, ცუდად გახდებით ალბათ, ხო? ანუ მნიშვნელოვანი არის, რომ ცოტა ლამაზად დაწერო კოდი, თორემ რაღაც გაუგებარ რამეს იზამ საბოლოო ჯამში და თუ გასწორება მოგინდა გაწვალდები, სხვას თუ წაკითხვა მომუნდა შეეშინდება და ასე შემდეგ. პირველი რაც ახლა გავაკეთე არის, რომ ყველა ბრძანება უნდა გადავიტანო თავის ხაზზე. ანუ ყველა ბრძანება უნდა იყოს ერთ კონკრეტულ ხაზზე, ყველა ცვლადი, ყველაფერი. ეხლა გარდა ამისა უნდა გამოვყო რაღაცები, ანუ აბზაცებივით უნდა გავაკეთო იმისთვის, რომ გასაგები იყოს რომელი ნაწილი რას ეკუთვნის. და ახლა მოდი დავუკვირდეთ რა ლოგიკით ხდება ეს გამოყოფა ამ აბზაცებად ამ ბრძანებების. თავიდან რაღაც ფუნქციას ვაცხადებ, ხო? ყველაფერი მთელი დანარჩენი კოდი არის ამ ფუნქციის შიგნით. იმისთვის რომ ვაჩვენო რომ ამ ფუნქციის შიგნითა, ერთ აბზაცს ვაკეთებ, ანუ ერთი აბზაცის ტოლფას გამოყოფას ვაკეთებ, რაც თითქოს მეუბნება რომ დანარჩენი კოდი არის შვილობილი აი ამ ფუნქციის. ასე რომ ეს ფუნქცია თუ არ გაეშვა, ეს კოდი არ გაეშვება. ახლა აი for ციკლს რო დაუკვირდეთ, ამ for ციკლის შიგნით არის დანარჩენი ეს კოდი, ამიტომ ამას ორჯერ აქვს გამოყოფა აბზაცი, ხო? იმიტომ რომ ეს ცალკე კიდევ for ციკლს ეკუთვნის და თუ ეს for ციკლი არ გაეშვა, არ გაეშვება არც ეს კოდი. და ბოლოს აი ამ if statement-ში არის ისევ კიდე ერთხელ გამოყოფილი, ანუ სამი გამოყოფა აქვს ჯამში, სამი აბზაცის ტოლფასი გამოყოფა აქვს ამ fill-ს, რაც ნიშნავს, რომ ეს fill ეკუთვნის ამ if დებულებას, ანუ if statements. ესე იგი, გამოყოფა, ანუ აბზაცებად დაწერა, ასე ვთქვათ, აბზაცების ტოლფასად სივრცის გამოყოფა, მე მეუბნება რა კოდი რას ეკუთვნის. და კარგი ის არის, რომ enter-ს თუ დავაჭირე უბრალოდ, პირდაპირ გადაყავს editors, ანუ ამ პროგრამის editors, ეს ბრძანება სწორ ადგილას, რაც ძალიან მოსახერხებელია და ზედმეტ საქმესაც ცოტათი გაშორებს. Ну, თან შეიძლება არ გახსოვდეს რაღაც, გიმარტივებს მოკლედ საქმეს. თავარია მუშაობდეს ეგ editor-ი. ეხლა გარდა ამისა კიდევ არის რაღაცები გასასწორებელი. მაგალითად, ისევ ენის მაგალითს მოვიყვან. აი წარმოიდგინეთ ეს ორი წინადადება. ორივე წინადადება არის პრინციპში ერთი და იგივე, მაგრამ ზედა წინადადებაში რაღაცები ერთმანეთთან მიჯრითაა დაწერილი და ქვედაში ადგილი გამოყოფილია. ანუ უბრალოდ სპეისი არის გაკეთებული, ხო? ანუ რაღაც პუნქტუაციასა და სიტყვას შორის არის თეთრი სივრცე. ანუ space. და უფრო მარტივ წასაკითხს ხდის, რაღაცნაირად user friendly-ს უფრო ხდის, ასე ვთქვათ, ეგ ყველაფერს. და ზუსტად იგივე უქენით აი ახლა კოდსაც. რაც კიდე უფრო მარტივად წასაკითხს და ლამაზს ხდის ეს, ანუ არგუმენტებს შორის გამოყავით სივრცე ბრძანებებში, ტოლობის ორივე მხარეს გამოყავით სივრცე, ხო, space-ი. შემდეგ, ოპერატორებს შორისაც გამოყავით სივრცე, ეს მეტობის და ნაკლებობის ნიშანი, რაღაცაზე გამრავლება და ასე შემდეგ, ხო? და აი ამ curly brackets რაცაც ქვია, ანუ ფიგურული ბრჩხილები რაც არის, მაგასა და ბრძანებებს შორისაც გამოყავით სივრცე. ეს ყველაფერი თითქოს უბრალოდ რაღაცაა და არ არის აუცილებელი, მაგრამ დამიჯერეთ, რომ ძალიან მარტივს და უფრო გასაგებს და ლამაზს ხდის იმ კოდს, რაც გვინდა რომ წავიკითხოთ. ისევე როგორც ენის შემთხვევაში იქნებოდა ასე. და რა ვიცი, ოთახის დაალგებაზე მარტივია და მე აღარ ჭუჭყიანდება თავის.